მეორე მაბრუნდება პირდაპირ ეთერში და ჩვენ განვაგრძობთ საუბარს მაჟორიტარული არჩევნების მეორე ტურებზე, ასევე პოლიტიკურ ძალთა მოსალოდნელ გადანაწილებაზე. თეორემას სტუმრები არიან ბატონი გიორგი რუხაძე, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, ბატონი გიორგი ბადრიძე, საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდის წარმომადგენელი და ბატონი დავით ბერიტაშვილი, პოლიტოლოგი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ბატონო გიორგი, თქვენგან დავიწყებ, ჯერ წინ არის მეორე ტურები, თუმცა არის ალბათობა იმისა, რომ ქართულმა უცნება მოიპოვა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ეს მაშინ, როცა მას რეალურად ამომრჩევლის 50%-ზე ნაკლების მხარდაჭერა აქვს მიღებული, მაგრამ ეს სისტემის პრობლემა, რომელიც არ შეცვალა მათ შორის არც ქართულმა უცნებამ. ბევრი გამოდის მოწოდების მიმართვებითაც, რომ პოლიტიკური პარტიების მიმართ, რომ მათ მოუწოდონ თავიანთ ამომრჩევლს, რომ მხარი დაუჭირონ ოპოზიციის კანდიდატებს. თქვენ იზიარებთ თუ არა აი ამ სულისკვეთებას, რომ საჭიროა რაღაც ძალისხმების მიმართვა იქითკენ, რომ ქართულმა უცნებამ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ მოიპოვოს? მიესალმებით ტელემაყურებელს, მოგესალმებით. დავიწყებ იქიდან, თქვენ ახსენეთ სისტემა. კი ბატონო. ეს სისტემა მართლაც უსამართლოა და რეალურად პარტიას, რომელმაც 58% მოიპოვა მოსახლეობის მხარდაჭერის, მას აქვს ძალიან რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელიც მას არ ეკუთვნის პროპორციულ საზრისით. შესაბამისად, მანამ სანამ სისტემა შეიცვლება, ჯანმრთელი იქნება ბუნებრივია, თუ ოპოზიციური ელექტორატი დაჯგუფდება და მნიშვნელობა არ აქვს, რომ შესაბამისად ოლქებში ვინც არის ოპოზიციური კანდიდატი, თუ მას დაუჭერენ მხარს. თუმცა ეს რამდენად რეალისტურია და რამდენად გამოვა, ეს უკვე ამაზე საუბარი ეხლა ცოტა არ იყოს და სასაცილოც არის, უბრალოდ უნდა დაველოდოთ მეორე ტურს და შემდეგ უკვე შედეგებს იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიცია არაერთსახოვანია, მრავალსახოვანია თავისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დღის წესრიგის თუ იდეოლოგიის თუ მიმართულებისგან გამომდინარე. შესაბამისად, მე ნაკლებად ველი, რომ ისე ოპოზიცია მთლიანად ერთიანად დაჯგუფდება და სახელისუფლებო კანდიდატის წინააღმდეგ მიცემს ხმას. ან ნაკლებად სავარაუდო ეს ყველაფერი. დღეს გვაქვს ჩვენ ასეთი საგანგებო ვითარება, ჩვეულებრივ ნორმალურ ვითარებაში ეს ასე არ უნდა მოხდეს, ბუნებრივია, და პოლიტიკურმა პარტიებმა სოფხედველობის მიმართ, ასე ვთქვათ, სოფხედველობიდან გამომდინარე უნდა მისცენ ხმა და არა ვინმე წინააღმდეგ, რაც რეალურად დღეს ხდება. ორიოდ სიტყვით მინდა შევაჯამო, ასე ვთქვათ, ის პროპორციული ნაწილი არჩევნების და შედეგად მივიღეთ ის, რომ ქართულმა უცნებამ გაიმარჯვა ამ არჩევნებში დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებს, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც მეორე ადგილზე გავიდა. მე ვურჩევდი, რომ თვალი გაუსწოროს ამ რეალობას. მიუხედავად იმისა, რომ პრინციპში პარლამენტში შესვლა ალბათ ნიშნავს კიდე სამი საათი. მიუხედავად იმისა, რომ იყო წვრილი და შეიძლება საშუალო მნიშვნელობის დარღვევები, ეს არ იყო იდეალური არჩევნები, მაგრამ თუ გადავხედავთ სხვა არჩევნებს, რომელიც საქართველოში ყოფილა დღემდე, ეს ნამდვილად არ იყო ყველაზე ცუდი არჩევნები, შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე უკეთესიც იყო მეორე თვალსაზრისით. და როგორც არ უნდა ასე ვთქვათ, ციე თუ საშუალო მნიშვნელობის დარღვევები რომ გავაერთიანო, დიდ წილად ეს სურათს საბოლოო ჯამში ალბათ ვერ შეცვლიდა. ამიტომ შედეგად მივიღეთ ის, რომ ქართულმა უცნებამ მაინც მოიპოვა, ასე ვთქვათ, გამარჯვება, მიუხედავად იმისა, რომ ის გასული 4 წლის განმავლობაში არაეფექტური იყო, ვერ შეასრულა და ის დაპირებები, რომლებიც მან მისცა, იკლებდა მუდმივ რეჟიმში, ნაცმოძრაობამ აჩვენა, რომ ის არის ყველაზე ძლიერი ოპოზიციური ძალა, მან მოახერხა გადარჩენა, პოლიტიკურ ასპარეზზე დარჩენა, თუმცა ის მზად არ აღმოჩნდა გამარჯვებისთვის. საბოლოო ჯამში მან სრული რეაბილიტაცია ვერ მოახდინა და ვერ გახდა ახალი ტიპის მოძრაობა, რაც ალბათ მომავალში უნდა გაითვალისწინოს. და მესამე, ის მოლოდინი ახალი ძალისა, რომელიც წარმოიშვა რაღაც პერიოდის განმავლობაში და გამოჩნდა კიდეც ახალი მოთამაშე პოლიტიკურ არენაზე, ბატონო ჭოლაძეს გულისხმობ, საბოლოო ჯამში მან თავად მოკლა უკვე არჩევნებამდე რამოდენიმე კვირით თუ დღით ადრე იდეა ახალი პოლიტიკური ძალის და შესაბამისად ის გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში იწვიდა, ასე ვთქვათ, და ელოდა რაღაც ახალს, მან ვერ იპოვა ეს მესამე არჩევანი და კვლავაც დაუბრუნდა, ასე ვთქვათ, უცნებას მათი ხმები. ეს უნდა იყოს კარგი ჭკუის სასწავლებელი, რაც მოხდა პოლიტიკური ძალებისთვის მომავალში და
უნდა დავინახოთ ისიც, რომ სისტემა, რომელიც არის ნამდვილად უსამართლო, ამ სისტემის მდგომარეობაში ხელისუფლების შეცვლა ხდება და ალბათ მოხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც საზოგადოება იქნება უკიდურესად უკმაყოფილო ასე ვთქვათ, არსებული ხელისუფლების. როგორც 2012 წელს მოხდა პრინციპში. ედუარდ შევარდნაძის დროსაც იგივე სისტემა იყო პრინციპში, ანუ მაშინ ედუარდ შევარდნაძე ბოდიში გამოთქმაზე და აი ბოლომდე დალპა როგორც პოლიტიკოსი და მხოლოდ შემდგომ მოხდა მისი ცვლილება უკვე რევოლუციური გზით, მაგრამ მას წინ არჩევნები უძღვნა. ხო, იგივე მიხეილ სააკაშვილმა 9 წელი მართა საქართველო და მისი შეცვლა რეალურად მოხდა, იმიტომ რომ საზოგადოება იყო უკიდურესად უკმაყოფილო და გაღიზიანებული. აი დღევანდელ მდგომარეობაში უკმაყოფილების ხარისხი საზოგადოებაში არ იყო იმ სიმაღლის და შესაბამისად სისტემა მხოლოდ იმ შემთხვევაში მუშაობს, როდესაც აი ამ მაღალი დონის გაღიზიანება და უკმაყოფილება. სისტემა შესაძლებელი ჩვენ თუ გვინდა, რომ ჩვეულებრივ მდგომარეობაში პროპორციული თვალსაზრისით შეიცვალოს ხოლმე ხელისუფლება. სხვა შემთხვევაში სუმუდმივად რევოლუციური სცენარის ზღვარზე ვივლით რაღაცა დოზით. კი ბატონო, ბატონო დავით, აი ბატონო გიორგიმ თქვა, რომ ეს იყო პრინციპში ყველაზე კარგი არჩევნებიც კიო, რაც კი ჩატარებულა, თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას, როგორც ჩანს? რომელთანხმებას იყო ყველაზე კარგად შენიღბული, ასე ვთქვათ, ბერკეტების გამოყენება ამ არჩევნებზე. მე მგონი, რომ ძალიან კარგი თვითონ ესე იგი მასა, რომელიც ხელმძღვანელობს ოცნებას, არ გამოირჩევა დიდი კრევატიულობით, მაგრამ ალბათ მოიზიდეს ვიღაცა საკმაოდ გამოცდილი ხალხი ელექტორალურ ამბებში, იმიტომ რომ მაგალითად რომელ კანონში წერია, რომ სოფელს ემუქრებიან, თუ თქვენ უბანზე არ იქნება ნორმალური შედეგი, ანუ ჩვენთვის ნორმალური, მაგალითად ავტობუსი, აი სკულბასი რო არის, კობაჟი რო დახალ ბავშვი აღარ იბლის, ხო? ან მაგალითად აი დაგეგმილი ასფალტის დაგება იმ სოფლისკენ, ხო? თუ არ დადებს შედეგს თქვენი სოფელი, ის გზა არ იქნება. ანუ მრავალი ფაქტორია, რომელიც კანონი ვერ აფიქსირებს, ანუ რადარზე უფრო დაბლა, ასე ვთქვათ, არის ეს ფაქტორები, მაგრამ ყველაფერი მოქმედებს. აი როგორც იღებდნენ ბათუმში მაგალითად, რომ ისინი კომისიების ხელმძღვანელები იკრიბებიან ოცნების შტაბში არჩევნების წინადღეს თათბირზე. წარმოუდგენელი რაღაცა. ალბათ კანონში არ წერია, რომ თუ კომისიის თავმჯდომარე ხარ, არ უნდა იარო წამყვანი პარტიის შტაბში, მაგრამ ნუ ხო. კი, მაგრამ როგორც წესი ხო ყველა ხელისუფლება იყენებს ხოლმე აი მსგავს ხრელებს, იგივე კანონმდებლობაში ან ცდილობს ხოლმე რომ აი გამოიყენოს ეს ბერკეტები. ნუ კი. რაღაც განსაკუთრებული მოხდა. ეს ნიშნავს კიდევ რომ ყოველი იმ ადამიანის წინაშე დგას ალტერნატივა, რომელიც ამაში მონაწილეობს. ან თავის იმას ზემდგომს დაუჯეროს, ან ესე იგი დაიცვას კანონი. და როგორც წესი უბრალო ქართველი ადამიანი არჩევან საკეთებს თავისი, ასე ვთქვათ, ზემდგომის სასარგებლოდ. მერე ჩვენი ხალხი ვერ ათვიცნობიერებს, რომ აი იმ დღეს, აი 8 საათიდან 8 საათამდე, ის არის ყველაზე მთავარი. ამას ვერ ათვიცნობ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, აი 4 ერთი ბეზო სოფერიო სადაც იყო მეორე ისა, სადაც იყო გამეორებითი არჩევნები, ხო? მინისტრები, სპიკერები, მთელი პოლიტიკური ელიტა მისულა იმ სოფლებში, იმიტომ რომ ის ათვიცნობიერებს, რომ ამისგან ძალიან ბევრი რაღაცა დამოკიდებული. ხოლო თვითონ საარჩევნო პროცესის მონაწილეები, ვინც ბინადრობენ, ისინი ვერ გძნობენ და ემორჩილებიან ვიღაც იმას სოფლის გამგებლებს და იმის პენსიებს, ვინც არიგებს, რომ იმათ უჯერებენ და ეშინიათ. ეს სიტუაცია იცვლება, რასაკვირველია, იმიტომ რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში ნაცნობობის რეიტინგი გაჭედილი იყო 15%-ის ფარგლებში. ანუ ეს იდიოსინკროზია ნაცნობობაზე და სააკაშვილზე, რომელსაც ასხივებდა მთელი პროპაგანდა, ის მოქმედებდა რაღაცნაირად. მაგრამ გაჩნდა ბზარი და თითქმის გაორმაგდა იმ ადამიანების რაოდენობა, რომელსაც იმუნიტეტი აქვთ უკვე ამ ესე იგი პროპაგანდის წინააღმდეგ და ავიდა 15-დან 27%-ამდე. ეს ტენდენცია გაგრძელდება, მე ვფიქრობ. და ოცნებას კიდე
ელოდება ეს პერმანენტული კლება დრო არის საჭირო. კი ბატონო გიორგი, თქვენს ფიქრობთ რომ 8 წელი არის რაღაც ესეთი დრო, როცა საზოგადოებას ასე თქვათ ბეზრდება ხელისუფლება და მეორე ტურებზეც მინდა გკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ვერ მოიპოვოს ხალხმოწმება. Михаил Тимченко. Ну, а это ещё эта трагедия, которая тут წარმოსახავს. А это ძალიან серьёзно. Амаში ყოველგვარეჭვის гараჟში მე ვეთანხმები ჩემს კოლეგებს, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, რომ არსებული საარჩევნო სისტემა შესაძლებელს ხდის, რომ პოლიტიკურმა პარტიამ, რომაც მოიპოვა ყველაზე დაბალი ლეგიტიმაცია დიდი ხნის განმავლობაში, მათ შორის რასაც ჩვენ მოუსწრები ვართ, ხო, პოლიტიკურ მართველი გუნდის გამოცდილებაში, არჩევნებს მივიდა ნახევარი და იმისმა ნახევარი, მოკლედ 25%-ით საერთო ხმებიდან შესაძლებელი ხდება, რომ პოლიტიკურმა პარტიამ მოიპოვოს კონსტიტუციის შეცვლის შესაძლებლობა და ეს აბსოლუტურად მახინჯი სისტემა მგონია, უსამართლო და აბსოლუტურად საწინააღმდეგო ეროვნული ინტერესებისა ნებისმიერი ქვეყნის. მაგრამ სისტემური პრობლემა ეს არ არის მხოლოდ საარჩევნო სისტემის დონეზე. სისტემური პრობლემა არის ზოგადად ჩვენი პოლიტიკური კლასის და პოლიტიკური კულტურის დონეზე, როგორც ჩანს. მე მაგალითად მოგიყვანთ ერთ კიდევ ძალიან ჩემი აზრით ნეგატიურ შედეგს ამ არჩევნებისა, რომ არამხოლოდ პარტია დაბალი ლეგიტიმაციით იღებს ამხელა ძალაუფლებას, არამედ ის რომ ხელისუფლებაში პრაქტიკულად აღარ არის წარმოადგენილი პროდასალური ძალები და ეს არის შედეგი იმისა რომ პროდასალური ძალების ხრიდან პრაქტიკულად არ იყო არანაირი ძალისხმევა. თავად ქართული ეთნების მთავრობა პროდასალურად მოიაზრებს თავს ალბათ ეს უნდა აღნიშნოს. არა, მოდით ასე ვთქვათ, პროდასალური ქართული ეთნება ჩემი აზრით იყო მაშინ, როდესაც მასში შედიოდნენ გამოკვეთილად პროდასალური რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები, ეს ორივე ძალა ქართულმა ოცნებამ მოიშორა და მოიშორა ზუსტად მათი ლიბერალური პროდასალური პოზიციის გამო მრავალი პოლიტიკური საკითხის მიმართ. შედეგი ამ არჩევნებზე გამოჩნდა კიდევ ერთხელ იმაში, რომ ის ხმები, რომელიც ამ მომრჩევლებმა მისცეს ამ პარტიებს, ერთად ამ პარტიებს მოახვედრებდა პარლამენტში, მაგრამ ცალ-ცალკე ეს ხმები დაიკარგა და 100,000-ობით ადამიანის ხმა 18% მე მგონი გადანაწილდება ქართულ ოცნებაზე და მათ შორის პატრიოტთა ალიანსზე. ანუ ეს არის ჩვენი პოლიტიკური კლასის უმწიფობის ჩემი აზრით გამოხატულება და უპასუხისგებლობის. მე თქვენ ფიქრობთ რომ მათ ერთად უნდა მიეღოთ არჩევნებში? Ну факти არის ის რომ რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები ერთად შედიოდნენ პარლამენტში და ცალკე. Ну ბატაბურჭულაძე მოც პრინციპში გაფლანგა ხო რაღაც ეს. ატაბურჭულაძის რაც ხონდა თავიდან მოცემა. ატაბურჭულაძის შემთხვევა ცოტათი განსხვავებულია, იმიტომ რომ იქ საერთოდ იქ შემლი უნდა აღიაროთ რომ ჰქონდა მცდელობა მას გაერთიანებისა სხვა სწორედაც რომ პროდასალურ ჯგუფებთან, მაგრამ რეალურად იქ რა მოხდა, ალბათ ბატონ გიორგი უფრო კვალიფიციურად მოგვიყრება. კი, ამაზე ადრეც ბევრი ვისაუბრეთ, ახლა ალბათ ეს დაწვრილებით აღარ ხდება. მაგრამ დეტალებში ვარ შევიძლია მოყვება. რატომ მოხდა? რატომ მოხდა და რა იყო მიზეზები იმისა, თუ რატომ აღმოჩნდა სამი პროდასალური ძალა პარლამენტს მიღმა? ფაქტი ხომ ის არის, რომ ერთად ისინი დღეს იქნებოდნენ სულ მცირე ძლიერი ფრაქცია პარლამენტში და ცალ-ცალკე ისინი აღმოჩნდნენ არამხოლოდ პარლამენტის მიღმა, არამედ გაფლანგეს პროდასალურად განწყობილი ამორჩევლების ხმები. ეს არის ფაქტი და შედეგი, როგორც გითხარით, იმ პოლიტიკური რეალობისა, რომელიც საქართველოში შესაძლებელს ხდის არათუ ათეულობით, არამედ ასეულობით პარტიის არსებობას, რაც აბსოლუტური აბსურდია. 25 წლის შემდეგ დამოუკიდებლობიდან პატარა ქვეყანაში არ უნდა არსებობდეს 240 თუ არ ვთვდები დარეგისტრირებული პარტია და ათეულობით პარტია, რომელიც ერთმანეთს კონკურენციას უწევს ერთი და იგივე პოლიტიკურ
ფლანგზე. კი ბატონო, ბატონო გიორგი, აი ნაციონალურ მოძრაობამ ეხარო შევხედოთ, ნუ საკმაოდ სოლიდური პროცენტი აიღო ოპოზიციური პარტიისთვის, მაგრამ მოლოდინს ბევრად მეც ქნიდა ეს პარტია და თვითონაც როგორც ამბობდნენ, გამარჯვებისთვის იბრძოდნენ. მას თუ დაუშვეს სათმე აი ესეთი სტრატეგიული შეცდომა, რატომ ვერ მიიღეს მეტი ხმა, როგორ ფიქრობთ? ვერ გეტყვით ნაციონალური მოძრაობის შეცდომებზე, მათ უნდა ეცადათ თუ არა თანამშრომლობა სხვა პარტიებთან, მაგალითად, როგორც მე ნამდვილად ვხვდი, რომ აი პატარა პარტიებმა შეცდომა დაუშვეს, შეიძლება თქვა დანაშაული პროდასალური ამორჩევლის წინაშე. არა, ვერ გეტყვით ამაზე, რა შეცდომები დაუშვეს, მაგრამ მე დავეთანხმები ბატონ დავითს, რომ ალბათ საზოგადოება არ მომწიფებულა იმისათვის, რომ უფრო მომწიფებულა არ გულისხმობ შეურაცხყოფელად. არ არის მზად, რომ უფრო დიდი პროტესტი გაუჩნდეს ქართული ოცნების მიმართ და უფრო მეტი მხარდაჭერა მისცეს ნაციონალურ მოძრაობას, ვიდრე მისცა. მე მინდა გარკვეული თქვა, რომ დარღვევები იყო არა მხოლოდ პატარა და საშუალო, დარღვევები იყო სისტემურ დონეზე, მაგრამ ფაქტია ის, რომ დიდი მართლა რომ გამარჯვა, დიდი გამარჯობა მიიღო ნაციონალურ მოძრაობას, თვითონ საზოგადოება არ დაწყნარდებოდა და არ მისცემდა საშუალებას ქართულ ოცნებას ძალაუფლების უზურპაციისას. ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ იმაზე მეტ ადგილს დაიკავებს ქართული ოცნება პარლამენტში და იმაზე მეტ ძალაუფლებას მიიღებს, ვიდრე მას ქართულმა ამორჩეველმა მისცა. მაგრამ რადიკალურად განსხვავებული სურათის შემთხვევაში არ ამგონია, რომ ამორჩეველი ესე ადვილად შეგუებოდა და უნდა ნახოთ ეს მეორე ტურშიც, ვთქვათ, რამდენად იქნება შესაძლებელი მობილიზება არამხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლის, არამედ ზოგადად იმ ამორჩევლის, რომელსაც ესმის, რომ კონსტიტუციური უმრავლესობა არის ძალიან სახიფათო იარაღი ქართული ოცნების ხელში, რომელსაც უკვე აქვს კონტროლი ხელისუფლების სხვა შტოებზე და უკვე განცხადებული აქვს, რომ ბოლო დარჩენილ ბასტიონს, რომელსაც ის ვერ აკონტროლებს პირდაპირ, პრეზიდენტის ინსტიტუტს ის უპირებს ძალიან ცუდ რამეს. კი ბატონო, ბატონო გიორგი, აი ბატონო გიორგი საუბრობდა სხვა კვეთრად გამოხატულად პროდასალურ პარტიებზე, რომლებიც პარლამენტს გარეს დარჩნენ იმ ფონზე, როდესაც პარლამენტში მოხვდა ირმა ინაშვილის პარტია. აი ეს რა ცვლის საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში? ძირა, ეს ბევრ რამეს ცვლის და ჩემი აზრით ეს უნდა გახდეს ძალიან კარგი გაკვეთილი, როგორც პოლიტიკოსებისთვის, ასევე აქტიურად საზოგადოებრივ სივრცეში მოღვაწე ადამიანებისთვის. ანუ როგორც ჩვეულებრივ ბაზარზე ხო შესაძლებელია, რომ რამე იყოს კარგი, მაგრამ არ გაიყიდოს. ანუ აი მაგალითად პროდუქტი. კარგი პროდუქტი, ან პროდუქცია, მაგრამ არ იყიდება. ხდება ესეთი რამე. არის სხვა, არ შედარებით უფრო ცუდი ხარ იყოს, მაგრამ იყიდება. ხო, აქ დაახლოებით შეიძლება ითქვა, რომ იგივე დაემართა გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს. იტყვაზე რესპუბლიკურ პარტიას, ავასანის მოძრაობას. თუმცა რესპუბლიკურ პარტიას თავის თავად არც არის ხონდა მეტი. ხო, მუდმივად ხონდა. ესე იგი, ხარისხობრივად რო ავიღოთ ეს პარტიები, შეიძლება ვთქვათ, რომ ისინი, ასე ვთქვათ, იდეოლოგიურად მეტნაკლებად აი ჩამოყალიბებული კარგი პროდუქტია, ხო? მაგრამ არ გაიყიდა, აი ამ ქართულ პოლიტიკურ ბაზარზე არ გაიყიდა. სამაგერად გაიყიდა ირმა ინაშვილის პარტია. შეიძლება და გაყიდულიყო სხვა რომელიმე პარტია. ანუ პირველი ეს უნდა იყოს გაკვეთილი პოლიტიკოსებისთვის და დაფიქრდნენ იმაზე, რომ ისინი უნდა გახდნენ გაყიდვადები პოლიტიკურ ბაზარზე. მეორე ამბავია, ალბათ ეს არის ერთგვარი ილუსტრაციაც და გადარჩევაც. ხო, მე ჩემი აზრით რაღაც ეპოკა დასრულდა და ნიშანდობლივია, რომ რიგი პარტიები ვერ მოხვდნენ პარლამენტში. პარლამენტში ვერ მოხვედრა, აი ჩვეულებრივ დასავლურ ტიპის ქვეყანაში ნიშნავს, რომ საზოგადოება ეუბნება მათ, რომ წადით. იმიტომ რომ პოლიტიკა არის არჩევ, ანუ პოლიტიკა რა არის? აირჩიონ ხალხმა პოლიტიკური პარტია, მას აძლევს ის ლეგიტიმაციას და შემდეგ უკვე მისი ხმა ისმის ტელევიზორიდან, მასმედიის საშუალებებიდან, პარლამენტში და ასე შემდეგ. თუ საზოგადოება ეუბნება, რომ მე შენ არ გირჩევ, აი არასაპარლამენტო პოლიტიკური სპექტრი, ხო, დამეთანხმებიან კოლეგები, დასავლეთში ფაქტობრივად არ არსებობს.
დასავლურ დემოკრატიებში, ან ძალიან მცირე დოზით არის წარმოდგენილი. ესეც სიგნალი უნდა იყოს მომავალში ქართული პარტიებისთვის, რომ გამსხვილების პროცესია საჭირო. Მაგრამ გამსხვილების პროცესი უნდა გაკეთდეს ისე, რომ ეს შედარებით უფრო მსხვილი რაღაცა გაყიდვადი გახდეს ბაზარზე. Ახლა შემდეგი რაც უნდა ითქვას, ეს არის საფრთხე საკონსტიტუციო უმრავლესობის და დიდი ალბათობით ქართულ ოცნებას აქვს შანსი, რომ მან მოიპოვოს საკონსტიტუციო უმრავლესობა და თუ განვლილ 4 წელიწადს გადავხედავთ, დავინახავთ, რომ ქართული ოცნების მხრიდან, განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც მას ერთი ადამიანი აკონტროლებს, ძალაუფლების ბოროტად გამოყენების მცდელობები იყო. აუ შეგვიძლია ავიღოთ მასმედიაზე ზეწოლის ფაქტები და გაკონტროლების, სასამართლო ხელისუფლების საკუთარი ძალაუფლების ქვეშ მოქცევის ფაქტები, იგივე სხვადასხვა მიმართულებით გაკონტროლების საზოგადოებრივი ცხოვრების. დღეს ამ პოლიტიკურ ძალას ეძლევა აი ამ ყველაზე, ასე ვთქვათ, ბნელი ნატრები, რაც აქამდე ქონია, ამის უფრო აი მარტივად გაკეთება. ხო, და ვინ შეიძლება დაუპირისპირდეს მას? ნაციონალური მოძრაობა, რომელიც არის პარლამენტში, რომელიც არის ძლიერი ოპოზიციური ძალა, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მიზეზი რატომაც ის, მიუხედავად იმისა, რომ აანონსებდა გამარჯვებას, ვერ მიაღწია გამარჯვება, არის ის, რომ ის გამარჯვებისთვის მზად არისო, როგორც პოლიტიკურ, მან სრული რეაბილიტაცია ვერ მოახერხა 2012 წლის დამარცხების შემდეგ. მან სული განახლება ვერ მოახერხა, ნაწილობრივი განახლება მოახერხა. ხო, ირმა ინაშვილის პარტია, რომელიც გამორიცხულია, რომ პრინციპულ, აი ძალიან პრინციპულ საკითხებზე ბიძინა ივანიშვილს დაუპირისპირდეს. ხო? რა რჩება? გარეთ დარჩენილი პოლიტიკური სპექტრი, რომელიც საზოგადოების მხრიდან დელეგიტიმირებულია. ანუ საზოგადოება მას უარი უთხრა. შესაბამისად ისინიც არ გამოდგებიან საპირწონე. თან იგივე თავისუფალი დემოკრატები ფაქტორი დაიშალა შესაძლოა. ხო, ანუ რჩება სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ბევრად უფრო აქტიური თუ არ იქნება ვიდრე აქამდე იყო. ვერც ის გამოდგება საპირწონე. რჩება თავისუფალი მედია, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ ბევრად უკეთესია დღეს მედია სივრცე დემოკრატიის თვალსაზრისით, ვიდრე მაგალითად 5 წლის წინ იყო, პრობლემებია მაინც, იმიტომ რომ რიგი ტელევიზიებისა, ანუ ერთი ცენტრიდან იმართება, აღარ ჩამოთვლი რომლები, რუსთავი ორი საქმე ცალკე ამბავია და სამოქალაქო სექტორი და არასამთავრობო სექტორი, რომელიც ძირითადად ნახევრად სამეცნიერო და კვლევით საკითხებით არის დაკავებული, ის თუ არ გადაერთო, ასე ვთქვათ, აქტიურ საზოგადოებრივ მოღვაწეობაზე, რასაც კეთება ქვია, დინამიურ პროცესზე, ძალიან გაჭირდება აი ამ, ამოდით ვთქვათ, აბსოლუტური ძალაუფლების შეკავება. ხო, როგორც ლორდ ექტონი ამბობდა საუკუნე ნახევრის წინ ბრიტანეთში, რომ ძალაუფლება რყნის, აბსოლუტური ძალაუფლება რყნის აბსოლუტურად. შესაბამისად, ოცნებას აქვს შანსი ახლა, რომ იყოს აბსოლუტური ძალაუფლება და ალბათობა იმისა, რომ არ გაიყვნას აბსოლუტურად, არის ძალიან დაბალი, იმიტომ რომ მე იშვიათად მინახავს, როდესაც ეს წესი არ მუშაობს. ხო? ერთის მხრივ, ქართულ ოცნებას აქვს შანსი, რომ საზოგადოებას აჩვენოს, რომ ის ამ ძალაუფლებას, რომელიც მან, ასე ვთქვათ, არასწორად მიიღო, მაგრამ მიიღო, არ იყენებს. სწორედ ეს შეიძლება გახდეს მისი როგორც პოლიტიკური ძალის მომავალში გადარჩენის, ასე ვთქვათ, გზა და საშუალება. ხო, აი ყველაფერს, აი ეს ყველაფერი ერთიანად რო შევკრიბოთ, გამოსავალი არის აქტიურ საზოგადოებრივ სექტორში, გამოსავალი არის ოპოზიციური სპექტრის, მოდი ასე ვთქვათ, დაშლაზე და შემდეგ უკვე იდეოლოგიურ პლატფორმაზე, დამსხვილებაზე და რა თქმა უნდა, ახალი სისხლი უნდა შემოვიდეს პოლიტიკაში და სწორედ ეს შედეგი, რომ აი ძველი პოლიტიკოსები მიდიან პოლიტიკიდან, სწორედ სიგნალია იმისა, რომ ეს სივრცეები, რომელიც ცარიელდება ახლა, უკვე ახალი ტიპის პოლიტიკურმა ძალებმა უნდა დაიკავონ, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ესენი უნდა გამსხვილდნენ იდეოლოგიური ღერძების გარშემო.
კი ბატონო. ბატონო დავით, ამავე თემით გადმოვალთ თქვენთან. თქვენ რა მექანიზმებს, რა ბერკეტებს ხედავთ, რომ რაღაც გაწონას წორდეს, გაკონტროლდეს აი ეს აბსოლუტური ძალაუფლება, რასაც აძლევს საკონსტიტუციო უმრავლესობა ერთ პოლიტიკურ ძალას და აქვე გკითხავთ ნაციონალურ მოძრაობაზეც, აი ბატონ გიორგისაც დაუსვია ეს კითხვა. ამ პარტიამ დაუშვა თუ არა შეცდომები, აი ბატონმა გიორგიმ თქვა, რომ სრული რეაბილიტაცია ვერ განიცადავ. ან ითამაშა თუ არა მიხეილ სააკაშვილმა ფაქტორი იმაში, რომ მან ვერ მიიღო იმდენი ხმა, ან მეტი მიიღო ამის გამო, როდესაც ის ამბობდა, რომ დაბრუნდებოდა. დაუშვა თუ არა თვითონ ნაციონალურმა მოძრაობამაც შეცდომები, ან მისმა ცალკეულმა ჩვენ ისეთის ყავს ანალიზის მასწავლებელი, რომ ყველანი გავხდეთ მაგარი ახლა. მინდა გავანალიზო, აი, დასგეუბნება ანალიზი, რომ დამარცხდა ყველა ის, ვინც, ნუ მე ასე უწოდებ მაგათ ორლულიანებს, რომლებიც ძალის სულა ჰქონდა მიმართული თან ძალიან ლაით ფორმაში არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ და თავარი მუხტი იყო მიმართული ნაციონალურ მოძრაობაზე და სააკაშვილზე. ესენი ყველანი საჭადრაკო დაფიდან გაქრნენ. აი ვინც იძახდა, რომ მე ამის წინააღმდეგიც ვარ და იმის წინააღმდეგიც ვარ და შუაში უნდა და რაღაცნაირად გაძრობა. შუა გაიკრიფ. ხო, მაგრამ ესე იგი, ხო, მე მინდა კიდევ იმაზე ავიტაცო, ტერმინი იყიდება. კი ბატონო. აი პარტია იყიდება, ხო, თუ რაღაც საქონელია პარტია, მაგრამ ვითომ ყიდველი უნდა იყოს ხალხი, არაფერს პირველ რაც იგულისხმება პირველ რიგში, მაგრამ აი ხო არის საქართველოში სხვა მყიდველიც, არა, რომელიც უფრო ის ნაღბალუდას იძლევა. მე მგონია, რომ ზოგიერთმა პარტიამ, რომელიც აი ეს ორლულიანობა გამოიჩინეს და ბოლოს გაკორტნენ, ისინი მაინც მოსახლეობას კი არ ყიდიდნენ თავის იმას პარტიას. იქეთკენ იხედებოდნენ, რომ იმან ხო ის ხო არ გვაპატიებს და უკან ხო არ იმას შემოგვიპარებს და საერთოდ მოგვეფერება. გარდა ამისა, ჩვენ დავინახეთ, რომ არასამთავრობო სპექტრი ძალიან სპექტრმა ძალიან მოიკოჭა. სადაც გაქრნენ დაფიდან საერთოდ, როგორც კი ეს ჩაიარა პირველმა ტურმა, სადა ვეღარ ვხედავ ვერც გამჭვირვალობას, ვერც იმას სამართლიან არჩევნებს. რაღაც ის გამოდის საია, მაგრამ მხოლოდ გამოდის, თუ ისე რაღაც ნალექი ჩემ იმაში სულში არ რჩება იმისი გამოსვლიდან. აი ესეთი ჩვენ გვაქვს გარკვეული გაცარიელება პოლიტიკოსი, იგი სადაც უნდა მოიძებნოს ისეთი ადამიანები ჯგუფი, რომელიც არ იყიდება, ხო, რომელიც მდგრადია ამ, ასე ვთქვათ, ნუ ტყუილების წინაშე, პროპაგანდის წინაშე. აი ასეთი, და როცა ჩვენ ლაპარაკობთ აი დარჩენილ ერთ კვირაში, ვის უნდა მოუწოდოთ აი ამ საკონსტიტუციო საშინელების, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ, მე ვფიქრობ, რომ უფრო უნდა ვიფიქროთ იმ 50%-ზე, რომელიც სახლში დარჩა, ვიდრე იმ პარტიებზე, რომლებმაც აი ვერ ამოშაქრეს თავისი პოზიცია ნორმალურად. მე იკეტაც ვარ, აკეტაც ვარ, ამის წინააღმდეგიც ვარ. ესენი, მე მგონი, ვერ იქნებიან მოკავშირეები, მათი ელექტორატი დემორალიზებულია. მე ვფიქრობ, რომ უფრო უნდა მოუწოდოთ იმ დარჩენილ დღეებში ადამიანებს, ვინც სახლში დარჩნენ და არ მივიდნენ ურნებზე. იქნებ ისინი უფრო ის არიან, უფრო პასუხისგებელ პირები არიან საქართველოს მომავლისთვის, უფრო ღელავენ, ვიდრე ასე ვთქვათ აი სპექტრი, რომელიც გაქრა. კი ბატონო, ბატონო დავით, აი იმ შემთხვევაში თუ მიიღო ქართულმა ოცნებამ ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, აი მე როგორ გესახებათ მათი შეკავების და რაღაც წინაღდგომის მექანიზმი? შეიძლება მაცულაც არ ქონდეთ ცუდი განზრახვებიან ინიციატივები თქვათ, მაგრამ ყოველთვის არის ხო ამის რისკი, როდესაც ერთ პოლიტიკურ ძალას ასეთი ძალა ხდება. მარტო ერთი წამალი აქვს, უფრო მეტი პრინციპულობა. სულ ესე იგი ერთსა და იგივე წერტილში ურტყა. მეტი ესე იგი ვერ შეეჯიბრები, ნუ ფინანსურად ვერ შეეჯიბრები, ჯერჯერობით ელექტორატის ის არის ნაკლებობაც არის. თუ იქნები პრინციპული, დაგაფასებენ და ეს ყოველთვით მოიმატებს თითო პროცენტი და რაღაცა იქნება რა საბოლოო ჯამში. სამუდამოდ ხარ იქნებიან ეს ბატუარები. მე მინდა განვეხმაურო ორივე ჩემს კოლეგას. რაც შეეხება გაყიდვადობას,
თეორიულად ვეთანხმები გიორგის, მაგრამ პრაქტიკაში ერთ-ერთი მიზეზი, რას არის გამოც სუმცირე ორმა პარტიამ ვერ მიიღო ხმები, იყო ის, რომ ამორჩევმა ჩათვალა, რომ ისინი ძალიან ადვილად, თუ ზედმეტად ადვილად გაყიდვადები არიან, ოღონდ ცუდი გაგებით და ალბათ გვესმის ხო ორივეს, რაზე ვლაპარაკობთ. მითუმეტეს, რომ ერთ-ერთი პარტია არჩევნების მერე პირდაპირ დაიშალა და მისი მთავარი ლიდერები უკვე დადიან ხელისუფლებაში, ასე ვთქვათ, საკუთარი მომავლის და კარიერის გასარკვევად. და აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, ეს არ იყო დიდი შეცდომა ამ მომრჩევლისა. შეცდომა და დანაშაული მე გადავანაწები, ასე ვთქვათ, თავიდანვე ვთქვი, რომ ესო ამ პარტიების. მეორე, იმ ხალხს რაც შეეხება, ვინც არ მივიდა არჩევნებზე, იმიტომ რომ ესენი აღარ მოსწონს და იმათ კიდე ვერ მისცემს. მე მინდა ისევ დაუბრუნდე აი ერთგვარ მორალურ დილემას, რომელსაც ეს ხალხი აწყდება და რამდენად გულწრფელია ეს დილემა სინამდვილეში. ხალხისთვის, რომელიც თვლიდა, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს ზედმეტად დიდი ხელისუფლება იყო კონცენტრირებული პრეზიდენტის ხელში. და ამის გამო ისინი მზად იყვნენ ხმა მიეცათ ვისთვისაც კი შეიძლებოდა, ოღონდ მას არა. და შედეგი იყო ის, რომ ორი ვადის შემდეგ ეს პოლიტიკური ძალა არჩევნებში დამარცხდა და წავიდა. იგივე ხალხი დღეს მზად არის სახში დარჩეს, ან მითუმეტეს მისცეს ხმა ქართულ ოცნებას, რომელიც ჩვენ დღეს ვილაპარაკეთ ბევრი და ბევრჯერ ვახსენებთ ქართული ოცნება როგორც პოლიტიკური ძალა, რომელიც სინამდვილეში პოლიტიკური ძალა არ არის. ნუ დაგვაუწყდება, რომ ეს არის ერთი კონკრეტული ადამიანის ერთგვარი შექმნილი სტრუქტურა, ადამიანს, რომელიც მართავს მთავრობას და ამიერიდან პარლამენტს და ყველა დანარჩენ შტოს ხელისუფლებისას, როგორც საკუთარ ბიზნესს. ამ ადამიანს არ გააჩნია არანაირი ანგარიშვალდებულება, თანამდებობა, რომლიდანაც ის შეიძლება გადააყენო, ან რომელიც რომელმაც შეიძლება წააგოს. მას დაპირებებიც კი აღარ გაუწია. მას დაპირებებიც აღარ აქვს. აი იმ ხალხსაც ჰქონდა ეს საშნელი განცდა, რომ ძალიან ბევრი დიდი ძალაუფლება კონცენტრირებული ერთი თანამდებობის პირის ხელში. ამ ხალხს არ აშინებთ, არ აფიქრებთ, რომ დღეს ძალაუფლება რეალურად არის თითქმის მთლიანად მონოპოლიზებული ერთი კაცის ხელში, რომელსაც თანამდებობაც არ აქვს საერთოდ. აი ჩვენთვის ეს აჩვენს ძალიან სერიოზულ ეჭვს, თუ რამდენად გულწრფელნი იყვნენ ისინი თავის აი ამ მორალისტურ მიდგომაში. შესაძლოა დრო ჭირდებათ, როგორც საუბრობთ. ხო, ნუ როგორც ჩანს ჩვენმა ქვეყანამ ბევრი და ალტერნატივის დანახვაც. ხო, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი გზა, როდესაც უნდა დაგროვდეს ბევრი უფრო დიდი ნეგატიური მუხტი იმ დროს, როდესაც ხელისუფლება პრაქტიკულად უფრო და უფრო ნაკლებ დემოკრატიულ ბერკეტს დატოვებს საკუთარი შეცვლისთვის, ჩვენ ისე უნდა წავიდეთ რაღაცა რევოლუციური კატაკლიზმებისკენ, რომელიც ჩვენ ქვეყანას არანაირად არ შეიძლება რომ ახლიდან, ასე ვთქვათ, წინ დახვდეს, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ როდესღაც უნდა ჩამოყალიბდეს ნორმალურ ქვეყანად, სადაც ძალაუფლება, ხელისუფლება შეიძლება შეიცვალოს არჩევნების გზით, არა ერთჯერ, არამედ ორჯერ, ორჯერ შეხვის გარეშე ის ვერ იქნება აღქმული დემოკრატიულ ქვეყანად. ჩვენ ერთხელ ეს გავაკეთეთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მეორედ არ მოგვიწევს ათვლის დაწყება ისევ ნულიდან, ისევ ახალი რევოლუციებით და ისევ ახალი კატაკლიზმით. კი ბატონო, თუ გსურთ რამის დამატება და ამის შეიძლება ჩვენ რეალურად უნდა გადავწყვიტოთ საბოლოო ჯამში რა ტიპის სახელმწიფო უნდა იყოს საქართველო და მე ამის დამიხედვით შეგვიძლია დავისახოთ ამოცანები. ანუ თუ გინდა რომ საქართველო იყოს მრავალპარტიული პარლამენტის ან მრავალპარტიული დემოკრატიის ტიპის სახელმწიფო, ხო, მაშინ ეს არჩევნო სისტემა, რომელიც დღეს არსებობს, ეს არ უწყობს აი ასეთ ტიპის პარტიების ამ ფორმით განვითარებას, ხელს არ უწყობს. შესაბამისად, ეს ერთი. მეორე ამბავია, თუ გვინდა რომ აი ეს ნახევრად ანგლოსაქსური სისტემა, რომელიც არის დარჩეს საქართველოში, მაშინ ორი ან სამი პარტია იქნება, რომელიც მუდმივად იფიგურირებს და საბოლოო ჯამში გამსხვილება სწორედ აი ამ ორი პარტიის ხარჯზე უნდა მოხდეს და მესამე პარტია მსხვილი უნდა წარმოიქმნას, რომელიც იდეოლოგიურად გააერთიანებს დანარჩენ
ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ძალებს ან ადამიანებს, რომლებიც პოლიტიკაში აქტიურად არიან. აქ ითქვა, რომ ქართული ოცნება პოლიტიკური ძალა არ არის. მე ვეთანხმები, ის მას შემდეგ იქნება პოლიტიკური ძალა, როდესაც წააგებს არჩევნებს. Da darcheba politikur, ასე ვთქვათ, მოედანზე. Da კიდევ ერთხელ ამბობ, თუ ქართული ოცნება არ შეცვლის საარჩევნო სისტემას და დაგვრჩება ის რაც გვაქვს, მაშინ მომავალში უნდა ველოდოთ იმას, რომ ნაცმოძრაობის გარშემო გამსხვილდება ერთი ფლანგი, მეორე ფლანგი ქართული ოცნების გარშემო თუ გადარჩება როგორც პოლიტიკური ძალა და ანგლოსაქსური სისტემა 10 პარტიას ვერიტებს. ეს ერთი ვარიანტი. მეორეა პროპორციული ვარიანტი, სადაც მეტი პარტია იქნება როგორც წესი და თუ კი ავიღებთ და დავინახოთ აი საქართველოს ჩატარებულ არჩევნებს, რომ მოვაცილოთ მაჟორიტარული სისტემა. აი პროპორციული შედეგებით ძალიან იშვიათ შემთხვევებში კონდათ ხოლმე პოლიტიკურ ძალებს მარტო დაეკომპლექტებინათ ხელისუფლება. ანუ აქ კოალიციურ მთავრობაზეა ლაპარაკი და დაბალი ბარიერის შემთხვევაში 7-10 პარტია შედის პარლამენტში. ანუ საბოლოო ჯამში უნდა გადავწყვიტოთ რა გვინდა. ორივე მიმართულებით შესაძლებელია ქვეყნის განვითარება სწორად. გასაგებია. გესმენთ მოდა. აი სორლულიანობა დამარცხებული პარტიების, რომელზედაც მე ვილაპარაკე. აი მე ვთვლი რომ ნაციონალურ მოძრაობას აკლებს პოპულარობას ის როცა მისი ნაწილიც კი აკრიტიკებს თავის ლიდერს მიხეილ სააკაშვილს. იმიტომ რომ ის ნახტომი რომელიც აი 15%-დან 27%-ამდე ზრდა რომელიც მოხდა რა პირობებში მოხდა ეს მაშინ როდესაც თითქმის ყოველ დღე მიხეილ სააკაშვილი ჩანდა ტელევიზორში. ანუ 27% ამომრჩევლის ათვითცნობიერებდა, რომ რადგან ხმას აძლევს ნაციონალურ მოძრაობას, ერთ პაკეტში ერთდროულად აძლევს ხმას მიხეილ სააკაშვილს. შეიძლება ოპონენტმა გითხრათ, რომ ამიტომ არ მისცა მეტმა, ამიტომ ვერ გაიზარდა. არა, ნუ გაიზარდა ორჯერ და ახლა ამაზე პრეტენზიები კიდე რატო ხუთჯერ არ გაიზარდა, არ მესმის მე. იყო გაღინული. ხო და მე ვფიქრობ რომ აი ჯობია რომ ეს იყოს პარტიის შიგნით და არ გასაჯაროდეს აი ასეთი კრიტიკა საკუთარი იმიტომ რომ გამოთქვა თავის აზრი რომ არ შეხვდეთ პარლამენტში საჯაროდ და შემდეგ ამას მოყვა ხო მაგრამ ამას ხო შეიძლება არგუმენტირებული დისკუსია და არა ლანძღვა და დაცინვა გასაგებია ამით დავასრულოთ თუ კიდევ რამე აქვს დასამატებელი. აი ერთი რამე მინდა დავამატო რა ქვია და კიდე მნიშვნელოვანია ჯანმრთელი პოლიტიკური სისტემისთვის რომ დამკვიდრდეს წესი რომ ანუ დამარცხებული პარტიის ლიდერი უნდა წავიდეს. ანუ ეს არის დამეთანხმებიან კოლეგები ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში ეს ასე მუშაობს რა განსაკუთრებით როდესაც მსხვილი პოლიტიკური პარტია აგებს არჩევნებს მისი ლიდერი მიდის თანამდებობიდან თუ არ მიდის მოდი ასე ვთქვათ შიდა დემოკრატია მას აგდებს იქიდან. ხო იგივე ნაცმოძრაობის და სხვა პარტიების პრობლემა არის ის რომ პარტია იმდენად ძლიერი არ არის რომ ლიდერი რომ წააგო არჩევნები ან თვითონ წავიდეს და ახალი ლიდერი წარმოიშვას ან არსებულმა ადამიანებმა გააგდოს ისა და გააგდოს რა გადაირჩიოს ასე ვთქვათ. თუ აიგივე ნაცმოძრაობა სწორედ ეს პრობლემა ჭირს დღეს. ნახოთ ჯერ არჩევნები არც დასრულებულა და შემდეგ როგორ განვითარდება ამ პარტიების ბედი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, გემშვიდობებით თქვენ, მემშვიდობებით მაყურებელსაც, თეორემა ეთერში ხუთშაბათს დაბრუნდება.